პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა ანსამ ფესვების წევრებს მიულოცო ღირსების ორდენის გადაცემა. ეს სახელმწიფო ჯილდო არის მართლაც საამაყო მთელი რეგიონისთვის და განსაკუთრებით შუახევის მუნიციპალიტეტისთვის. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ანსამბლის თითოეულ წელ კულტურის სფეროში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის და ჩვენი ტრადიციების შენარჩუნებისთვის. რაც შეეხება მიმდინარე საკითხებს, ტურიზმის მიმართულებით 2025 წლის შემაჯამებელი მონაცემები გვაქვს უკვე და ძალიან პოზიტიური სურათია. 2025 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებით რეგიონში უცხოური ვიზიტები გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 10%-ით არის გაზრდილი. საერთო ჯამში რეგიონში 2025 წელს განხორციელდა 5 მილიონამდე ვიზიტი, რაც წინა წელთან შედარებით 4%-ით არის გაზრდილი. ამ რაოდენობაში იგულისხმება როგორც შიდა, ასევე უცხოური ვიზიტები. ეს მონაცემები კიდევ ერთხელ ცხადყოფს ჩვენი რეგიონის 4-ვე სეზონზე მზარ ტურისტულ პოტენციალს. აუცილებლად უნდა შევეხოთ, ცალკე გამოვყოთ ბათუმის ბულვარში მიმდინარე სამუშაოები, ბულვარის კეთილმოწყობის უпростоრად ფიზიკურად გადარჩენის მიზნით ყოველდღიურად ინტენსიურად მიმდინარეობს უსახური და უნებართო შენობების დემონტაჟი. პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს აქტიურად პირადადმა პროცესში ჩართული ბულვარის ახალი კონცეფციის შემუშავებაზე, რომლის ფარგლებში ბულვარი იქცევა ღირსეულ და თანამედროვე მოსასვენებელ სივრცედ. გარდა ბათუმის ბულვარისა, რა თქმა უნდა, ეს პროცესი ვრცელდება მთელს ქალაქში და რეგიონში, შემიძლია თამამად თქვა, უსახური შენობებს და უკანონო მშენებლობების დემონტაჟს გულისხმობ, ასევე უნებართო თვითნებურად გაკეთებული ღობეები, თვითნებურად ჩადგმული ჯიხურები, სხვადასხვა კვების ობიექტები თუ მოსასვენებელი ობიექტებზე ხელოვნურად უნებართოდ მიშენებული კონსტრუქციების დემონტაჟი. ეს პროცესი საერთო ჯამში ხელს შეუწყობს პირველ რიგში ამ პროცესის სამართლებრივ ჩარჩოებში ჩასმას და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, იერსახის გაუმჯობესებას. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ჩვენი საზოგადოების ძალიან მაღალი მოთხოვნაა. ასევე მინდა შევეხო პოზიტიური სიახლე გვაქვს ქობულეთსა და ბათუმის მუნიციპალიტეტებში, უკვე მოგეხსენება 18 ერთეული ახალი ავტობუსი გადავეცით მუნიციპალურ ავტოპარკებს. ჩვენ ამ მიმართულებით გავაგრძელებთ მუშაობას, რა თქმა უნდა, პერიოდულად განვაახლებთ ინფრასტრუქტურას და საერთო ჯამში რეგიონში უზრუნველყოფ თანამედროვე სატრანსპორტო ქსელს. მინდა ასევე შევეხო საგანმანათლებლო სასკოლო სფეროს. ძალიან აქტიურად მუშაობთ სასკოლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე. თვის და მიმდინარე თვის დასაწყისში ვიმყოფებოდით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, სოფელ ერგეში, სადაც სკოლა სრულიად რეაბილიტირებულია და განახლებულია შესაბამისად თანამედროვე ინვენტარით. აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტით რეგიონში ამ დროისთვის 9 ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს, 15-ის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და ეს პროცესი ძალიან ინტენსიურად გაგრძელდება. ზოგადად რეგიონში ყველა მიმართულებით ძალიან ინტენსიურად და აქტიურად მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ჩვენი რეგიონის კიდევ უფრო განვითარებისთვის და ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის.